ატომ ხმება მასობრივად ხეებით თბილისსა და მის შემოგარენში ამჯერად ფიჭვების დაავადების მიზეზებს სპეციალისტები კოჯორთან სწავლობენ. მცენარეთა დაავადების სპეციალისტებმა წიწოვანების მდგომარეობა თბილისის ათუბანში უკვე შეისწავლეს და რამდენიმე ადგილას სოკოვანი დაავადების გავრცელების საგანგაშო დონე გამოავლინეს. მათი განმარტებით დაავადებები ხის ქერქის მავნებლებს გადააქვთ. 10 წლეულობით გაზრდილი ხე უცბად 1 წელიწადში ხმება. Кожортан ახლოს ფიჭობის მნიშვნელოვანი ნაწილი მთლიანად გამხმარია, ნაწილი კი დაავადებული. ხმობის მიზეზების გასარკვევად გზის პირას მდებარე წიწოვან ტყეებს სპეციალისტები სწავლობენ. იწყებს გაყვითლებას და შემდეგ წითლდება ზაფხულის მანძილზე და შემოდგომისთვის არის თლა წითელი ხე. უკვე გამხმარი. საკმაოდ დიდი ტერიტორიები გვაქვს ჩვენ ფიჭვის კულტურების და თუ დროზე არ მივიღეთ ზომები, ეს ტერიტორიები დაგჭირდება ცარიელი. ჯერზე ამდება უფრო სუსტი ხეები, შემდგომ უკვე იგი ჯანსახეებზეც გადადის. გადააქვთ რაც მთავარია სოკოვანი დაავადებები და საქართველოში ძირითადად ფიჭვის კულტურა ზიანდება ამ მავნებლების მიერ. მცენარეთა დაავადებების სპეციალისტი ნინო ლომიძე მცენარეებს საქართველოს რამდენიმე რეგიონში წლების განმავლობაში იკვლევდა. ის მასობრივი ხმობის კიდე უფრო ფართოდ გავრცელების საფრთხეზე საუბრობს. ხმობადი და ზეხმელი ხეები აუცილებლად მოჭრილი უნდა იქნას და გამოტანილი უნდა იქნას, იმიტომ რომ ის ინფექციის წყაროს წარმოადგენს მიმდებარე ხეებისათვის და შემდგომ აუცილებლად უნდა ჩატარდეს ფუნგიციდებით და ინსექტიციდებით მისი შეწამლა. დაავადებული ხეების კვლევა ასოციაცია უსაფრთხო სივრცემ დედაქალაქის რამდენიმე უბანში ჩაატარა. კვლევამ თითქმის მთელ თბილისში კერებად გავრცელებული სოკოვანი დაავადებები გამოავლინა. რაც დარჩა ამ ფიჭვნარისგან, რომელიც ისედაც ნადგურდება, აი ეს არის აუცილებლად და სასწრაფოდ შესაძლებელი. ვაპირებთ მიმართოთ მერს, დაფიქსირდა, რომ ის დასკვნა, რომელშიც ფული არის გადახდილი, ფაქტიურად ვერ წარმოგვიდგინეს. ფიტოსანიტარული კვლევებისთვის 2011 წელს ქალაქის ბიუჯეტიდან 40000 ლარი იყო გამოყოფილი. თუმცა რაში დაიხარჯა ეს თანხა გაბრიაძის ორგანიზაციისთვის სასამართლო დავის დასრულების შემდეგაც უცნობი დარჩა. ინფორმაცია თბილისის მერიისგან გარემოს დამცველების მსგავსად ჩვენც ვერ მივიღეთ.